მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს YouTube-ის არხზე. დღეს მოკლე გაშლა გვექნება ისევ სასიყვარულო თემაზე და გავიგებ თქვენი ჩაფიქრებული პარტნიორი გამევა თუ არა დღეიდან ერთი თვის ვადაზე თქვენთან კონტაქტზე, ან გადმოდგას თუ არა ნაბიჯებს, ან მოგწერთ დაგირეკავ თუ ასე შემდეგ. შეგახსენებთ უცბად, რომ თუ პირადი კონსულტაციები გინდათ, შეგეძლიათ მომწეროთ ჩემს საკონტაქტო Facebook გვერდზე, რომელსაც ამ ვიდეოს ქვემოთ ლინკის სახით აღწერაში მოვნიშნავ. მოკლედ ამ ვიდეოს ქვემოთ შეხვალთ აღწერაში, იქ იქნება Facebook-ის ლინკი, ტაროს სიტყვები და იქ მომწერთ. თუ ვერ მწერთ და ვერ მეკონტაქტებით, კომენტარებში დაგიწერეთ. ეხლა დავიწყოთ. ხელები ფეხები გაასწორეთ და იფიქრეთ თქვენს ჩაფიქრებულ პარტნიორზე. მოდი იყოს სამი ვარიანტი. ვარიანტი პირველი. ცოტა. გადმოდგას თუ არა ნაბიჯს დღეიდან თქვენი ჩაფიქრებული პარტნიორი. ვარიანტი პირველი, გადმოდგას თუ არა ნაბიჯს დღეიდან თქვენი ჩაფიქრებული პარტნიორი. აი ნახე, ნახე. ვარიანტი მეორე. გადმოდგას თუ არა დღეიდან თქვენი ჩაფიქრებული პარტნიორი ნაბიჯს და გამევა თუ არა კონტაქტზე თქვენთან დღეიდან ერთი თვის ვადაზე ვარიანტი ნომერი 3. სულ მეტად დაგვინახე, კაი. პირველი, მეორე, მესამე. ჩანს პირველი, მეორე, მესამე. 1, 2, 3. მოკლედ. ჩაიფიქრეთ, იფიქრეთ ამ ადამიანზე. ლოგიკა გათიშეთ და ემოციურად წარმოიდგინეთ. მგონი ესე უფრო ჩანს. ახლა კი დავიწყებ. პირველი ვარიანტი გადმოდგას თუ არა ნაბიჯს. იცით რა არის, ახლა ფიქრობს გარკვეულ მდგომარეობაშია, შეიძლება ეს წამოწოლილი იატაკს სქროლავთ, გათვალიერებთ ან ასე შემდეგ. მაგრამ ცოტა გავარებულია, მოდი ზუსტად მითხარი ვარიანტი პირველი, გადადგავს ნაბიჯს ჩაფიქრებული პარტნიორი დღეიდან ერთი თვის ვადაზე. მითხარი ზუსტად გადადგავს ნაბიჯს დღეიდან ერთი თვის ვადაზე ჩაფიქრებული პიროვნება. აქ შეიძლება სამკუთხედი იყოს, მეგობრებო. ვიტყოდი, რომ ნაბიჯი ექნება ამ ადამიანს, ძალიან მცირე შანსი არის, რომ ამ ადამიანს რამის ნაბიჯი ექონდეს, შიშიც აქვს რაღაცის, რო თქვა თქვენ ხელი არ კრათ ან ასე შემდეგ, ნაბიჯი ექნება, ოღონდ აი როგორ გითხრათ, იცი, აი მცირე შანსია მოკლედ, რომ ნაბიჯი გადმოდგეს, ან ნაბიჯს თუ გადმოდგავს ეს ადამიანი, რაღაცა ცოტა ქაოსში შეიძლება გაგხვიოთ, ან რაღაცა უბრალოდ ძალიან მცირედი ნაბიჯი გადმოდგას პირველი ვარიანტი. მეორე. აქაც სამკუთხედია, რატომღაც მგონია, ან ვიღაცის ენერგიები, ან სამკუთხედში ხართ, არ ვიცი. ვარიანტი მეორე, გადმოდგას თუ არა ნაბიჯს თქვენთან თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება დღეიდან ერთი თვის ვადაზე. გაკვირდებათ ეს ადამიანი, სქროლავთ, რა ვიცი, გათვალიერებთ, თქვენგან იღებს ინფორმაციას, თქვენზე იღებს ინფორმაციას. შანსი ექნება ამ ადამიანს, რომ ნაბიჯი გადმოდგეს, მაგრამ რაღაც ურჯობობს. გადადგავს ნაბიჯს დღეიდან ერთი თვის ვადაზე მეორე ვარიანტი. ვიტყოდი, რომ ბევრი ორჯოფობის შემდეგ ამ ადამიანს აქვს, რომ გამოვიდეს კონტაქტზე, თუმცა მალევე გააცივს ურთიერთობას. ამ ადამიანს ერთი თვის ვადაზე შესაძლოა ჰქონდეს თქვენთან კონტაქტი, ვიტყოდი 80%, თუმცა მალევე ურთიერთობას ისევ გააცივებს მეორე ვარიანტი. ანუ ცოტა არის შანსი გადმოდგის, მაგრამ თუ გადმოდგავს ეს გააცივებს ურთიერთობას და მესამე ვარიანტი არ მინდა რომ რამე დავამატო, იმიტომ რომ პირველივეზე ამოვიდა, რომ კი. მესამე ვარიანტი გადადგავს ნაბიჯს დღეიდან ერთი თვის ვადაზე. თქვენ ჩაფიქრებული პარტნიორი. კი. მესამე ვარიანტი აღარც მინდა რომ არკანები დავამატო. კი. ექნება ნაბიჯები ამ ადამიანს 90%-ით. მოკლედ ეს იყო მოკლე გაშლა. უკვე კავშირისთვის დაალაიქეთ ვიდეო. ნახვამდის.